მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. თქვენს მომავალზე, როგორი მომავალი გელოდებათ? მარტივად. როგორი მომავალი გელოდებათ? ვნახოთ ახლა შევეკითხოთ, როგორი მომავალი გელოდებათ თქვენ? Ჯერ პირველად მაინტერესებს, როგორი განწყობით მიყურებს აუდიტორია და ამისათვის საჭიროა სხვა დასტა მოვიტანო ერთი წამით. ამისთვის უნდა გამოვიყენო ნათელი ენერგიების ტარო და ვნახოთ აბა როგორი ენერგიები არიან, აი ეხლა ადამიანები, რომლებიც მე მისმენენ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. Ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ვნახოთ ერთი, როგორი ენერგეტიკა ტრიალებს ახლა ჩემს აუდიტორიაში. ვნახოთ, ვინც მისმენს. გადასარევი, შვიდი, წყნარი. შვიდი და წყნარი და სხვადასხვაშორის თქვენ ხართ მომლოდინე ადამიანები, რომლებიც ელოდებიან ბედნიერ მომავალს. Bedniere momovals, ძალიან კარგი. Ai ასეთი pozitivi, უკვე მესმის. Pozitivi, pozitivში ყოფნა, ეს უკვე ვიზუალიზაცია, ეს უკვე საქმის ნახევარია. Რომ გაკეთდეს და ასრულდეს, ეს რეზონირდეს, ასე ვთქვათ, ეს ინფორმაცია თქვენზე. Ვნახოთ აბა, როგორი მომავალი მოდის თქვენთვის. Ჯერ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ? Ნახოთ, შევეკითხოთ. Პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ? Აქცენტს ემოციური გარღვევა. Რაღაცა მომხდარა აშკარად თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს არ იქნებოდა. ემოციური გარღვევა თქვენი შეცდომებისთვის იმკით რაღაცა შედეგებს. ნახოთ აბა. ფინანსურადაც რაღაცა უძრაობის პერიოდი გაქვთ, სტაგნაციის პერიოდი. იცით როგორი? Roi harjeba, midis puli, magram araferi ar modis, ar shemodis, tanha. Marto i harjeba, niavdeba puli. Ragaz iseti shegzneba gakt titkos, ai jibe gakt gakhretili, an sapuli ari gakhretili, imdenat agar grovdeba puli tkvens khelshi. Nakhot aba gasavali ari, magram shemusavali imdeni ar aris. Ai soret, ai eskishlit khels. Ეს უარყოფითი ენერგიებია, ფინანსებთან დაკავშირებით. Ამოვიდა ენერგეტიკული ქანქარა დემონის სახით. Და იცით რა არის? აკონტროლეთ სიტუაცია, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით. Რა სიტუაციაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით. Ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ მოვლენებს. აი ეს დაიმახსოვრეთ, ჩაიწერეთ თუ ვერ იმახსოვრეთ. Ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ მოვლენებს, ამა თუ იმ მოვლენას. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, სისტემატიურად გეუბნებით ერთი და იგივეს. იფიქრებთ ნეგატიურზე, ნეგატიური მოვლენები მოვა. იფიქრებთ კარგ ამბებზე, კარგი მოვლენები დატრიალდება. ამიტომ პოზიტიურად განეწყვეთ, დილით რომ ადგებით, გაიღიმეთ. გაიღიმეთ, სარგეში ჩაიხედეთ და გაიღიმეთ. თუ მარტო იქნებით სახლში, იხარხარეთ, დაიწყეთ სიცილი. Pentru că Sicilia, acesta ar amarto ganzcoba sa umjobe, se aramet tviton scheulis tuisat scargia, onuși mohav scheulis, este mit, da, energeticul arhebi ufruc argat, itzeben mușaubas. Asta rom Sicilit terapia, este arit zalien mișnovani. Tunda targetine budet, tavaria daic oterti, aeseti, asahma magali Sicilia, mere, mere tviton mova, da, ufruc azarci ședihat. Gargit. Ესე იგი, შემდეგ თავის დაღწევა რაღაცა აი ამ სიტუაციებიდან, რა სიტუაციაც გამოჩნდა ტაროში ახლა. Აწმყო და წარსული არის ფიქრიანი, სიმართლე რო ვთქვა, ფიქრიანი და გამოსავლის ძიებაში ხართ. Აბა ვნახოთ, გამოსავლის ძიება, ვნახოთ როგორია. Გამოსავლის ძიება ცოტა არ იყოს, გაგრძელდა დროში, გაიწელა, ხო?
იმიტომ რომ ან ცუდად ეძებთ ამ გამოსავალის გზას, ან არ ინდომებთ, ან უბრალოდ გართობაში გაგიფრინდათ დრო. აი ესეც შეიძლება. გართობაში გაგიფრინდათ დრო. აბა ვნახოთ ერთი პერსპექტივა. Perspectiva vnachod, perspectiva amodis, tskhrianis tasebi. Es aris perspectiva tsarmatebuli, materialuri ketildgelobis perspectiva chemokargebo vnachet. Kmaqopileba chans finansuri da amastan dakavshirebit, tskhotashor seriozuli, seriozuli kmaqopileba. Kargi tsarmateba, akhali samsakhuri, shemosavali, ragas kreativuli idea, romelsats ekneba zalyan kargi ganvitareba. Ba vnachot kidev shevekitkhot. Nakhet da finansebi, tuzis monetebi, ragatsa kargi sakme iqeba. Kargi, ai shemosavalis nakadi, ikneba ragatsa sasauli, zalyan srapi. Da es ikneba, aba vnachot ramdenat chedegiani ikneba da ramdenat stabiluri, esets davsvat es shegitkha. Ramdenat stabiluri ikneba finansuri shemosavali da tsarmateba. Tu tkven tviton ar sheitsvalet midgoma ai am finansuri kharjebis mimart da tu tkven tviton ar isavlet ekonomiuri kharjva pulis mashin esets es pulits ese gagiprindebat rogorts tsarsulshi chans da atqo ai nakhet chans ise vis puli romelits miprinavs tkveni khelidan es unda sheitsvalot es khasiati tkven givardebat kheli pulshi da imtsuchi kharjavt ჩაგივარდებათ ხელში, იმ წუთში ძირი აქვს გამოთხრილი უკვე, აი ხელფასია თუ რაც არის. აი ეს უნდა შეცვალოთ ეს ხასიათი. Და ცოტა მომჭირნე იყავით. Კარგით, აბა როგორი მომავალი ჩანს? Ეს არის ძირითადი სათაური ჩვენი ვიდეოსი. Ვნახოთ როგორი მომავალი ჩანს თქვენთვის. Როგორი მომავალი? Ამანაც ნახეთ. Კიდევ ერთი არკანი ამოვიდა, რომელმაც მიგანიშნათ, რომ იყავით მომჭირნე. Ძალიან კარგი სიტუაცია, ძალიან კარგი მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება ჩანს თქვენკენ და იმდენად კარგი, რომ აი მომჭირნეთ ხართ და რომ იცით უკვე, რომ ხელიდან გეშვებათ ეს ფული და რაღაცნაირად ჩაჭიდებული ხართ და აგროვებთ. Ragaz midihat im zomamde rom ukve agrovebt puls, magram ekhla ukve ragaz meore ukidurisobashi vardebit. Agrovebt, agrovebt, agrovebt da dakharjo agar gindat. Zomiereba, zomierebas moukhmet, kho? Finanseps uqars zomiereba. Nakhit akats gamochda kidev rats gagitsiat imis miqebas elotebit. Da ratkmaunda ikneba es miqeba, aba vnakhot ramdenat ari perspektiva ro tken miigot es. Ragaz akhali periodi iqeba, saintereso periodi iqeba tken chkhovrebashi. Es ari ganakhlebis periodi. Asamqaro qela karzer drolat ar viquravs. Gamosavali kvcheba chven qovltvis gamosavali da ak chankhart kide tkens gvedit chans zlieris kesis tsarmomadgeneli, romelis gekhmarebat. Imperatori, romelis gekhmarebat da ai am ტიპთან ამ პიროვნებასთან ერთად თქვენ შეძლებთ ასე ვთქვათ მთების გადადგმას. Რაღაც ძალიან გაძლიერებული ჩანხართ. Რაღაც ახალი საქმის წამოწყება, ახალი ბიზნესის წამოწყება. ბიზნესი კარგია, მაგრამ ამ პიროვნებასთან გირჩევთ რომ რომანტიკული ურთიერთობისაგან თავი შეიკავოთ. Იმიტომ რომ ბიზნესი ბიზნესია, სიყვარული კიდე სიყვარულია. ორივე ერთმანეთს ძალიან უშლის ხელს და არ გამოდის, ერთმანეთს აფუჭებს. Სიყვარული ბიზნესში და ერთ საქმეში სიყვარული რომანტიკული ურთიერთობა აფუჭებს საქმიანობას, საქმიან ურთიერთობას. ფული ისეთი რაღაცა ურთიერთობებს აფუჭებს. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ რაღაცა გაუგებრობიდან გამოდიხართ ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად გადიხართ მშვიდობიან ხარეს. ნახეთ აქ გზა ჩანს კიდე რაღაცა გზას ეძებთ, იცით, გზას გამოსავალს ეძებთ და ისეთი ის მოდის ღვთის მადლი, რომელიც გინათებთ გონებას ინტუიციურად და აი ეს გზა ჩანს ძალიან საინტერესო. საით მიგიყვანთ ეს გზა? Ვნახოთ. Საით მიგიყვანთ ეს გზა?
ფინანსური კეთილდღეობისკენ. საფუძვლიანი კი ფინანსური კეთილდღეობისკენ. Სამართლიანობის არკანიც ამოვიდა. Რაღაცა სამართლიანად ხდება თქვენ ცხოვრებაში იმ დროს, როცა უნდა მოხდეს ეს. Da, aba რა უნდა მოხდეს, ნახოთ სამართლიანობა. Სამართლიანობის არკანი. Სამყარო გეხმარებათ, ან სამყარო გეხმარებათ, ან კონკრეტული პიროვნება. Ვიღაც გიდგათ გვერდით. Da, მასთან ერთად ხართ. Რაღაც ძალიან ისე კარგ ურთიერთობაში, მეგობრულ ურთიერთობაში. Აი გრძნობების, ხასიათების, ფიქრების გაცვლა-გამოცვლა ხდება ამ პიროვნებასთან. Ეს არის, არ ვიცი, რაღაცა რომანტიკული ურთიერთობა თუ მეგობრობა თუ აი რაღაცა კარგი ურთიერთობა. Და სხვათაშორის განვითარებადი ურთიერთობა. Თქვენი ყოფილი მეგობარი ცოტა არ იყოს, შეიძლება შეგახსენოთ თავი. Ყოფილმა საყვარელმა მეგობარმა, საყვარელმა მამაკაცმა შეიძლება შეგახსენოთ თავი ძალიან უარყოფითად. Თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს და ცოტა არ იყოს ეს დაგზაფრავთ. Აქ ჩანს მასთან ერთად დიალოგი. Აი ნახეთ. Მასთან ჩანს დიალოგი. Იცით როგორ დიალოგია, რომ ორივე მხარე თქვენსას ამტკიცებს. ამტკიცებთ. ისის თავისას ამბობს, თქვენ თქვენსას ამბობთ. Რაღაც აი ესეთი ვარიანტი გამოჩნდა. ესეც ჩანს მომავლიდან. Da, bolos შევეკითხოთ აბა, საერთოდ როგორ ხედავს თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, როგორც ასეთი ბედნიერს. Რა მაგარია, ღვთისმადლი ჩანს. ღვთისმადლი მოდის თქვენზე. Ეს შეიძლება ეხებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა. Დიდი სიხარული. Uzarmazari siharuli gelodebat. Uzarmazari, თქვენ სამყაროს უყარხართ. Ძალიან. Თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი ადამიანი. Ის გიფრთხილდებათ. Სწორედ იმ დროს გამოგიჩენთ ხოლმე განსაცდელს, როცა ძალიან გჭირდებათ, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს არის სამყარო მასთან. Გაგვირდებათ. Აბა როგორ მოიქცევა ეს ადამიანი ხლა აი ამ სიტუაციაში. Და ჩვენ ამ სიტუაციას ასე ვთქვათ, გამოსდას ვაბარებთ ესე ვთქვათ სამყაროს. Ზოგი დაბალ ქულებზე, ზოგი მაღალ ქულებზე. Მაღალ ქულებზე ვინც ვაბარებთ, ისინი ვართ უფრო სულიერ განვითარების მაღალ საფეხურზე ავდივართ. Იმიტომ რომ ჩვენ უკვე გვაქვს ის ცოდნა, ის გამოცდილება, რომ ჩვენ მაღალ ქულებზე ჩავაბაროთ. ისა თუ ის გაკვეთილი, ეგრეთ წოდებული განსაცდელი. Თქვენ უყვარხართ, თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი ადამიანი, კიდევ ვიმეორებ. Აი თუნდაც უფსკრულთან რომ მიხვიდეთ, ხო? უფსკრულთან რომ მიხვიდეთ და აი სადაც არ უნდა გადავარდეთ, დაგეხმარებათ ყველანაირად, გაგინათებთ გონებას და გეტყვით რომ შენი გზა ეს არ არის, ადამიანო. დაგეხმარებათ რომ გონს მოხვიდეთ. Და მოდით ახლა ბოლოს როგორ ხედავთ თქვენ ბედნიერ მომავალს, თქვენს ბედნიერ მომავალს ლენორმანსაც შევეკითხოთ და ასე დავასრულოთ. თქვენს ბედნიერ მომავალს როგორ ხედავს? თქვენს ბედნიერ მომავალს როგორ ხედავს? ხალხის ლაბარაკი ჩანს აღარ თქვენზე, რას ლაბარაკობენ ასეც? Აჰა, ხალხის ლაბარაკი ჩანს თქვენს პირად საკითხებზე. Აბა მე პირაზე ილაბარაკებენ ჯორიკანა ადამიანები, ხო? ჯორიკანა მოშორნე ადამიანები, კი ბატონო. Თქვენს გვერდით საუბრობენ, თქვენს გვერდით ყოფ ზლიერის კესის წარმომადგენელზე. ათიანის კვერთხები ჩანს. ნახეთ, დიდი ბედნიერება. Წარსული, აი ცუდი წარსული მიდის, ცუდი ამბები მიდის წარსულში. აი ნახეთ, ჩამხართ თქვენ ზლიერის კესის წარმომადგენელთან ერთად, რომელსაც მოაქვს თქვენთვის ბედნიერება. Აი ასეთი სიტუაცია ჩანს თქვენთვის. Ეხლა ძალიან შორ პერსპექტივებს აღარ შევუყვები, იმიტომ რომ კიდევ საჭიროებს ტარო რაღაც არკანების ამოღებას. ეს ხო საჯარო გაშლა მაინც. ვისაც ეხლა პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლია დამირეკო, დამიმესიჯოთ და ავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
Minda gisurot jamtheloba betnieroba kargat qopna da ghtishchetsevna da ghtishkarveloba khomadet. Gamoizeret taros arxi, visats ar gamogizeriat, rom ar gamogchet ai aseti sajaro taro sajaro gashlebi. Momoval shekhvedramde.